მოგწონს ჩვენ, მაგრამ თავად არხი პრაქტიკაში ასეთად ვერ იქცა. Მოგესალმებით, ხა ძნელია თქმა ერთი კონკრეტული საკითხის გამოყოფა და შევაფასოთ ამ ერთი თემიდან ასე ძნელი იქნება, ალბათ კომპლექსური უნდა იყოს ეს ანალიზი. Randomime factorie, jamshi, ეს არის პოლიტიკური ფაქტორი, ეს არის თან შესაძლოა ცოდნაც და ცოდნის პრობლემაც იყო. Რაღაც ინერციებიც ასევე გარკვეულ პერიოდებში ჩემი აზრით ეს იყო ესეთი კორუფციული პოლიტიკური კორუფცია და სხვა ტიპის ესეთი საკითხები შესაძლოა ახდენდა გავლენას. Magram, mă îngoni, iar ce în sacmă od beuri hanie, dide hanie, cu vart, am ochi de blebi, da, am din hizgama, uba și șeguzlu, no, meti ședegi iconu, da, vidre cu auzdres. Albat, upro, tu im želu, tu programat, no, titoul, perioadul na garmi, hilot, trebuie mel, trus rai, ho, to zoge, ce într-o șe, perioadul de vertmen, sargau, da, da, ho, ta, în specific, urim, to, vinare, sic, director, ce s-a vam isat, Marta, sam proces, da, am intomat, nu, ce e levat, sal, sal, ca e la pară, cu principii. Mara, sapolo, jamshi, საზოგადოების პრობლემაც არის ხაქი, ესეც თქვა, ეს მარტო იმ ხალხის პრობლემა არ არის, ვინც მართავს. Ეს არის ჩვენი პრობლემა, იმიტომ ჩვენ თვითონ კარგად არ გვესმის საზოგადოებასაც კარგად არ ესმის თუ რა უნდა და რას ელოდება, იმიტომ რომ ხახშირად რაღაცას ვითხოვთ და ზოგჯერ ეს არც ვიცით რა გვინდა რა. Რა არის ეს საზოგადოება მაუწყებელი? Შესაძლოა ეგეც პრობლემა იყოს. Ne gulisop imas rom natsilma sheizleba ekspertebis natsilma an jurnalistebis natsilma politikosis natsilma itsis ra aris sazogadoebri mauzqebeli magram eseti didi shetakhveba shesazlo ar aris sazogadoebashi da ra ra ratom ara intereseps sitra aspedis ar aris mistis mishlobo getqvit ra ak bevri itqvam sakhmtsipo televiziaze da sazogadoebri mauzqebeli kha dgesats mesmis ro magalitat khemzvane ლები ხშირად ჩემი აზრით საზოგადოებრივ მაუწყებელს ურევენ კომერციულ მაუწყებელში, იმიტომ რომ სულ კონკურენციაზე ლაპარაკი რაღაც შეჯიბრზე, მაშინ როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელი კიდე რაღაც სხვაც არის რა, გარდა იმისა ეს არ არის ბაზარზე ორიენტირებული და მოგებაზე ორიენტირებული ტელევიზია, ხო, როდესაც თქვა გვაქვს საქმე თქვენი ტიპის ტელევიზიასთან, გასაგები არის სარეკლამო ბაზარი და იმისთვის იბრძვიდა რაღაცნაირად ცდილობ რო სხვა ამაზე ააგო და ხა საზოგადოებრივ მაუწყებელზე ხა დღესაც რაც არის მაგალითად კანონპროექტი რაც შემოდის რეკლამის მეტი მოზიდვა და ვთქვათ არ უნდათ ჩატარდეს ტენდერი, ჩატარდეს კონკურსი და რაღაც უფრო ბიზნესურად უყურებენ ამ საკითხებს ხა რა შეიძლება იმალებოდეს ამის მიხნა? ერთი მხრივ თუ კი მეტი შემოსავალი გაუჩნდება საზოგადოებრივ მაუწყებელს, რატომ არის ეცით რა არის? შეხედეთ ხა 40 მილიონიანი ბიუჯეტი გაქვს, 60 მილიონი არის სარეკლამო ბაზარი, ხა ისედაც ფორა გაქვს, ხო, და ხარ ამ ღარიბ ქვეყანაში ძალიან წინ. ეხა შენ თუ კიდე დამატებით შექმნი რაღაც შესაძლებლობებს, რომ იქიდან კომერციული არხების ასე ვთქვათ ნაწილში კიდე რაღაც ფული წამოიღო, თქვა რომ ცოტა 40, რა თქმა უნდა, ეხა თუ შეადრე იმას BBC-ს და ასეთი გერმანიის ახალ CD-ებს გასაგებია რომ რამდენი მილიარდია, მაგრამ საცხოვრობ ხო უნდა ვიფიქროთ. Ლაშა ეგეც რომ არ იყოს ბოდიში, ეს 40 მილიონი ავითვისოთ ჯერ ოპტიმალურად. ამიტომ ეხა ლაპარაკი რომ თურმე